პლასტმასის ბოთლები, მინის ნამსხვრევები, საყოფაცხოვრებო ნარჩენები, ცხოველებისა და ფრინველების ნეშტები. ეს არასრული ჩამონათვალია, რასაც მარნეულში სარწყავ არხებში შეხვდებით. Მარნეულის მუნიციპალიტეტი სოფლის მეურნეობით გამოირჩევა. Მოსახლეობის უმეტესი ნაწილი მიწათმოქმედებითაა დაკავებული და მოსავლის მორწყვაც დაბინძურებული წყლით უწევთ. Შეიძლება ითქვას, რომ ადგილობრივების უმეტესობამ არ იცის, ვის უნდა მიმართონ არხების გასაწმენდად, ნაწილი კი ამბობს, რომ პრობლემასთან გამკლავებას საკუთარი ძალებით უწევთ. Პირადად არავისი ნომერი არ ვიცი, მაგრამ აი საიდანაც შემოგვაყავს წყალი, ის არის საშინლად დაბინძურებული, აი ბოთლები, ნარჩენები, აი უამრავი რაღაცა მოყვება წყალს. თვითონ ჩვენ სოფელში სანამ შემოვარა, თავარი არხია დაბინძურებული და არანაირი ნომერი არ გვაქვს ჩვენ და არ ვიცი. ან თქვენ არ იცით, ვის უნდა მიმართოთ? არავისთან არასდროს არ დაკონტაქტი არ მქონია წყალს შესახებ. Გიფიქრეთ იმაზე, რომ თქვენი მოყვანილი პროდუქტი ბინძურდება? არ ვიყენ, აი მე პირადად არ ვიყენებ არანაირად მამ ტანაოს, აი სარწყავ წყალს არაფერში, იმიტომ რომ ერთხელ რო გამოვიყენე, მოსავალი საერთოდ მომისპო, აი თითქოს რაღაც ცხელი წყალი დაასხი, ისეთი შედეგი მივიღე ბოსტნეულში და მის მერე აღარ გამომიყენებია, მაქვს ჩემი პირადი ჭა და ჭიწწყავ ეხლა. დასუფთავება ყველას გჭირდება, იმიტომ რომ აუცილებელია, ვერუთ აი ჭიწწყალი არის ცოტა რაოდენობა, არა იმდენი, რამდენიც გჭირდება ჩვენ სოფლის მეურნეობაში და მაგრამ რა ვქნათ, არ არის, აი ეხლაც ეგ დაბინძურებული წყალის პრობლემას კი გვაქვს ზოგჯერ, აი ეგეცა კი არ არის. ძალიან ცუდია ამ ნაგვის არხში ჩაყრა. ამ წყლით ვრწყავთ სოფლის მეურნეობის პროდუქტებს და ვჭამთ. ადამიანის ორგანიზმისთვის საზიანოა, ასევე აბინძურებს ბუნებას. ჩემი აზრით, დასუფთავების სამსახურს ან მუნიციპალიტეტს უნდა მიუმართოთ ამასთან დაკავშირებით. საკმაოდ დაბინძურებულია წყალი და ამჯერ ვცდილობ, რომ ყველა მეორემ გამოვიყენოთ წყალი იმის გამო, რომ არ იყოს დაბინძურებული პროდუქცია, რასაც მოგება. Zogadad ay ra aris kholme ay riti binzurdeba es arxis tsqali. Ay aris plastmasis botlevi, ravi da bevri rame moqveba. Akhla tsqals modis es tsqali khramidan da aris dabinzurebuli. Aseve okros naretskhi mozdevs da amis gamo zalyan tsqalobt da pchdeba produktsia da gadauts'qvitet chveni zalebits, senis zakhmarebit, ekspertis zakhmarebit gavaketet ch'ebi da ese წყალს მოსავალს. ამის მოგვარებას ნამდვილად ისურვებდი და ბევრი ჩვენი თანასოფელი ისურვებდა, რომ იყოს სუფთა წყალი და სუფთა მოსავალი მოვიყვანოთ და პროდუქცია გქონდეს ჯანსაღი. ზივილი და კარახნის ვიგა. ჩვენ სოფლამდე ნაგავი შავი არხის წყლით მოდის. მოდით სოფელ ალგეთში და გაჩვენებთ რა მდგომარეობაა. ნაგავი კი არასაერთოდ სიცოცხლე არ არის. არც ვარ დაინტერესებული ვინმეს მიუმართო. რადგანაც მიგვიმართავს სუჰაელში რჩება. რა აზრი აქვს? მარნეულში ცენტრალურ არხებს პერიოდულად მელიორაციის სამსახური წმენდს. შიდა არხების გაწმენდის ვალდებულება კი მხოლოდ იმ სოფლებში აქვთ, რომელ ფერმერებთანაც აქვთ ხელშეკრულება გაფორმებული. ასეთი კი ბევრი არაა. აი ისეთი რაღაცები იყრება არხში, რომ წარმოუდგენელია უბრალოდ. აი რაღაცა ავტომობილის ნაწილები და ტომრები და ბოდიში და პამპერსი, აი ყველაფერი რა შეიძლება იყოს ყრიან არხში. ამასზე გვაქვს სულ საუბარი ჩვენ ინტენსიურად. რა შეეხება წმენდით სამუშაოებს? ზოგადად ყოველ წელს ჩვენ დაგეგმილი გვაქვს მაგისტრალური არხების სრული წმენდა და ყოველ წელს იწმინდება. მაგრამ მოგეხსენებათ, აი ეხლა როგორი სტიქიური მდგომარეობა იყო პერიოდულად არხებში, რა თქმა უნდა, ნალექი მოდის, მერე ივსება ეს არხები, გასაწმენდია და ასე შემდეგ. არის პრობლემები, რასაც გაუთვალისწინებთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ წმენდით სამუშაოებს ვაწარმოებთ. მარნეულის მუნიციპალიტეტში არსებულ ნებისმიერ პრობლემაზე მე ვარ სერვის ცენტრის ხელმძღვანელი და მოსახლეობა მიიყავს მე და შეუძლებს ნებისმიერ დროს დამირეკონ დამიკავშირდნენ და შიდა არხების გაწმენდა თუ შედის მელიორაციის კომპეტენციაში? ზოგადად შიდა ქსელები, აი მაგალითად სოფლის და ასე შემდეგ შიდა ქსელები არხების არ არის მელიორაციის კაპიტალში, კომპანიის კაპიტალში. თუმცა თუ არის ჩამოკიდებული ბენეფიციარები და სასოფლო სამეურნეო სავარგულები და არის და არატარის წყალს არის ან გაჭედილი, ესე რომ ვთქვა, უხეშად არხი, რა თქმა უნდა, ამას ისე არ დავტოვებს და პერიოდულობით რაღაცებს მე აუცილებლობის შემთხვევაში წმენდით სამუშაოს ვატარებთ. Ну, რაც შეეხება მოპირკეთებას და სამშენებლო სამუშაოებს, ეს უკვე ცდება ჩვენს კომპეტენციას, იმიტომ რომ ჩვენს კაპიტალში შიდა არხები არის. როგორ შეუძლიათ მაგალითად ადამიანებს, ფერმერებს თქვენთან ხელშეკრულება გააფორმონ, თქვენთან უნდა მოვიდნენ თუ როგორ შეიძლება? სერვის ცენტრში ჩვენ გვაქვს ასევე გასვლითი ღონისძიებები, ხშირად მიმართავთ რომ სეზონის მიმდინარეობისას
ay gavdivat sofrlebshi chveni operatortan chveni operatortan ertat da adgizde tsdeba aris eseti gomizdeba sofjer igekneba dirikadat rogoz zamtrashi da gansakutsebit sarqo sezonze sheudzgat mogjadnen chven servis centrshi იაღოჯის ქუჩაზე, სადაც არის ჩვენი ოფისი და ფორმდება სტანდარტული ხელშეკრულება, როგორც არის რამდენი ჰექტარსაც აწარმოებს გასარწყავებას და ასე შემდეგ. ადგილობრივი ფერმერების წინაშე არსებული პრობლემების მოგვარება თვითმმართველობის პრეროგატივაა. აქვს თუ არა მარნეულის მერიას 2023 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული თანხები არხების გასაწმენდა და მიმართავს თუ არა მოსახლეობა ამ პრობლემებით, მერიამ ამ კითხვებზე პასუხის გასაცემად ოფიციალური წერილით მიმართვა კითხვა.